მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო. ეთერშია კოდის სათემო განათლების ცენტრის რადიო, სახელწოდებით რადიოს ძალა. მე მისი წამყვანი ზეინა ბაბულაძე გახლავართ. დღევანდელი გადაცემა ეძღვნება კოდის დევნილთა დასახლებაში მოქმედ კოდის მუსიკალურ სკოლას. ჩვენთვის საინტერესო იქნება კოდის მუსიკალური სკოლა, რომელიც 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შედეგად სამაჩაბლოდან დევნილების დასახლებაა და საინტერესოა ამ მუსიკალური სკოლის შექმნის ისტორია, მისი რეაბილიტაციის ისტორია. ამ სკოლაში მოღვაწეობენ დღემდე მაღალი პროფესიონალი ადამიანები, რომლებიც ღირსეულად ემსახურებიან მომავალი თაობის აღზრდას. ნება მიბოძეთ დღეს წარმოგიდგინოთ ჩვენი რადიოს შესანიშნავი სტუმრები, უღირსეულესი ქალბატონები, კოდის სათემო განათლების ცენტრის დირექტორი ქალბატონი მადონა ოქროპირიძე და თეთრი წყაროს მუსიკალური სკოლის დირექტორი ქალბატონი მანანა ბაიდარაშვილი. ორივე ღვაწმოსილი ქალბატონი პატრიოტიზმით სავსე ცხოვრება განვლეს მათ, მაგრამ დღეს რადიო მსმენელებს შემოგთავაზებთ პატარა მონაკვეთს მათი ღირსეული ცხოვრებიდან, როგორ შეიქმნა, როგორ დაარსდა და როგორ დღემდე მოღვაწეობს კოდის მუსიკალური სკოლა. ქალბატონო მადონა, თქვენ ბრძანდებით კოდის სათემო განათლების ცენტრის დირექტორი. თუ შეიძლება გვიამბეთ, როგორ მოხდა კოდის მუსიკალური სკოლის შექმნა იმ შენობაში, სადაც თქვენი სათემო განათლების ცენტრიც არის დაფუძნებული. მადლობა მოწვევისთვის. კი ბატონო, გეტყვით, რომ კოდის სათემო განათლების ცენტრი დაარსდა 2010 წელს. აქ ეს არის კოდის დევნილთა დიდი დასახლება საქართველოში ეს არის მეორე დიდი დასახლება და ეს იყო ჩვენი ცენტრი გაიხსნა ინტეგრაციის პროგრამით ადგილობრივი და დევნილი მოსახლეობისა და გავხსენით სახელობო პიროვნული განვითარების კურსი, მუშაობთ სამოქალაქო საზოგადოებასთან, მუშაობთ ახალგაზრდებთან და განთავსებულია ჩვენი ცენტრი ყოფილი სამხედრო ნაწილის, რუსული სამხედრო ნაწილი იყო განთავსებული, მიტოვებული შენობა, რომელიც გარემონტდა, სარემონტო სამუშაოები ჩაუტარა DVV International-მა და აქ მეორე ნაწილი იყო მიტოვებული და მაშინ როდესაც მუსიკალური სკოლა მდებარეობდა ზემოთ და რატომღაც რაღაცა პრობლემა შეიქმნა, თან ისეთ ადგილზე მდებარეობდა და გზასთან ახლო, რაც ბავშვებისთვის ეს იყო მიუღებელი, ამიტომ მოხდა მისი გადმოსვლა ჩვენს გამოთავისუფლებულ შენობაში. მაგრამ ეს შენობა ისეთ მდგომარეობაში იყო, ეს ოთახები დანგრეული, ფანჯრები არ ქონდა, არ იყო სარემონტო სამუშაოები ჩასატარებელი იყო. ამიტომ ჩვენ დავაყენეთ საკითხი, რომ გაგვეხსნა ისეთი კურსები, ფართო პროფილის სარემონტო სამუშაოები და კურსის ფარგლებში ჩვენ დავიწყეთ აქ მუშაობა, ჩვენ თან ვასწავლიდით ჩვენს მოსახლეობას, ხელობას, თან კიდევ შეგვრჩა, მივიღეთ ლამაზად გარემონტებული მუსიკალური სკოლა. აი ასე აღმოჩნდა ქალბატონი მანანა ბაიდარაშვილის მუსიკალური სკოლა თქვენი შენობის ჭერქვეშ. ქალბატონო მანანა, თქვენ როგორ გაიხსენებდით ამ შემთხვევას? ქალბატონმა მადონამ ისე კარგად თქვა ეს ყველა. გამოვაყალიბა, მე რას დავუმატებ? ქალბატონო ზეინა, უღრმესი მადლობა დღეს თქვენ რომ გვაძლევთ ამის საშუალებას და ნამდვილად ეს ადგილობრივი ხელისუფლების და გერმანიის საელჩოს საგარეო საქმეთა სამინისტროს დაფინანსებით მოხდა და იცით, არა მარტო შენობა, აქ რასაც ხედავთ, ინვენტარი, ინსტრუმენტები, ყველაფერი ისე მოხდა, რომ ქალბატონ მადონასთან იყო კონცერტი და ჩვენ თანამონაწილეები ვიყავით აქ და მერე ვთხოვეთ, რომ ჩვენკენაც გადმოსულიყვნენ ეს გერმანელი სტუმრები. და იმდენად მოეწონათ ჩვენი ბავშვები, რომ გაოცებულები იყვნენ, რომ ესო მართლა სოფლის ბავშვები თუ მოწვეული ყავთო. და შემოგთავაზეს, რომ ჩამოგვიწერეთ რა ინვენტარი გჭირდებათ, რა ინსტრუმენტები და ყველაფერი შეგვიძინეს. რა თქმა უნდა, ეს ადგილობრივი ხელისუფლების მხარდაჭერითაც ბევრი რამე განხორციელდა აქ, რა თქმა უნდა, გათბობა დაგვჭირდა ეს ყველაფერი. და აი ერთობლივად მივიღეთ ეს პირველად, როდესაც ჩამოასახლეს, 19 ბავშვი დაგვემატა. დევნილები. დევნილები, კი. მერე იყვნენ პედაგოგები ქალბატონო მანანა? პედაგოგები, ორი პედაგოგი, ერთი ქალბატონი ეხლა თქვენ გაიცნობთ ალბათ ნამდვილად ეს უკეთილშობილესი ქალბატონია, რომელიც არ ვიცი ეს ალბათ ისევ ესეთი ქალბატონები გადაგვარჩენენ ჩვენ და ამათი ნახევრად ოსი, ნახევრად ქართველი. თან იცით რა არის ჩვენი ლუიზა დუდაევაზე ვამბობ, კი. და ჩვენთან დასაქმდა ყველას ძალიან დიდი პატივისცემით, დიდი სიყვარულით, ბავშვები, მშობლები. ჩამოაყალიბა ანსამბლი ჰქონდა, შესანიშნავი ფოლკლორული ანსამბლი. ეს ქალი სულით ხორცამდეა შეყვარებული ქართულ მიწაზე და ქართველებზე საერთოდ და თავის ეროვნებაზეც, რა თქმა უნდა. ზეინაბ თქვა იცით, რომ ქართველისთვის ძალიან მძიმე იყო ეს 2008 წელი და მე მგონი ყველა ჩვენთაგანი ფიქრობდა, რომ რაიმე თავისი წვლილი შეეტანა და რაღაცა დახმარების აღმოეჩინა და აი ჩვენ მოგვეცა ამის საშუალება და დავასაქმეთ ჩვენთან ქალბატონი ლუიზა დუდაევა, ახალგაზრდა პედაგოგი, სულთლად ახალგაზრდა იყო ლელა ბასიშვილი. ქალბატონო მადონა, თქვენი ცენტრი გარდა იმისა, რომ დღემდე აქტიურად და სანიმუშოდ თანამშრომლობს ქალბატონ მანანასთან და კოტის მუსიკალურ სკოლასთან, მე ასევე ვიცი, რომ თქვენ ცენტრში არსებობს უამრავი წრეები, სახელოვნებო, კულტურული და ასე შემდეგ და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ თქვენ ყველაზე დიდ ყურადღებას აქცევთ დევნილთა ფსიქოლოგიურ. აი, როგორ არ ვთქვათ, იცით, ფსიქოლოგიური ტრენინგები, უამრავი თვალსაჩინო მაღალპროფესიონალი ტრენინგი მოგიწვევიათ, რომ 2008 წლის ომის საშინელებების გადატანა ამ ადამიანებისთვის იყო უმძიმესი ფაქტორი და ძალიან მრავალმხრივია თქვენი სათემო განათლების ცენტრი და ალბათ აი ამ მრავალმხრივობაში ყველაზე განსაკუთრებული მაინც არის მუსიკა, ცეკვა, ფსიქოლოგია, სახელოვნებო წრეები და ფაქტიურად ხდება აი ამ რეაბილიტირებული ადამიანების ახლიდან რეალიზება, ახლიდან თავის შეცნობა. მე ვიცი, რომ ძალიან ბევრმა თქვენთან პროექტის წერა ისწავლა, მეწარმე გახდა, თავისი გზა მოძებნა თვითრეალიზების და ასე შემდეგ. ამ კუთხით ძალიან საინტერესო იქნება თქვენი გამოცდილების დაზიდება. ქალბატონო ზეინაბ, თქვენ მართლაც ბრძანებთ, ჩვენ ვხსნით ისეთ კურსებს, რომლებიც ჩვენს მოსახლეობას შეუწყობს ხელს დასაქმებაში და თვითდასაქმებაში და ასევე იმიტომ რომ დევნილობა ძალიან რთული. აი ურთულესი მდგომარეობა წარმოიდგინე შენ საკუთარ ქვეყანაში დევნილად იქეცი. და ფაქტიურად ჩვენ ცხოვრება თავიდან დავიწყეთ, ხელახლა დავიწყეთ. ამისათვის საჭირო არა მარტო დასრულებისთვის, თუნდაც იმ ბავშვებისთვის უნდა შეგვეწყო ხელი. თუნდაც იმ საკითხში, რომ მათ არ დავავიწყოთ ჩვენი კუთხე, ჩვენი ის კურთხეული კუთხე არ დავავიწყოთ. და ამ მიზნით გახსნილი გვაქვს ისეთი კურსები, რაც მათგან თემიდან მომდინარეობს. გვაქვს მართალია ჩვენი ცენტრი, ეს არის დასრულთა განათლების ცენტრი, მაგრამ ასაკი არის შეუზღუდავი. გვაქვს ვმუშაობთ ბავშვებთან, ახალგაზრდებთან, დასრულებთან და თქვენ სწორად აღნიშნეთ, ომი რთულია. და ფსიქოლოგიურად მოქმედებს ადამიანზე. ამიტომ გახსნის დღიდან დღემდე ჩვენ გვყავს ფსიქოლოგი მუშაობს, როგორც ბავშვებთან, ისე ახალგაზრდებთან, ისე დასრულებთან. არის ჯგუფური შეხვედრები, ასევე ინდივიდუალური შეხვედრები. საკმაოდ პროფესიონალი ფსიქოლოგია თბილისიდან მოდის. და მუსიკა, ეს ხელოვნება კიდევ მე მგონი ყველა დამეთანხმებით, ყველაზე და ყველაფერზე მოქმედებს. შენს განწყობაზე მოქმედებს, თითქოს თავს გაპოვნინებს, რომ ის წარსული, ის ცუდი წარსული დაივიწყო. ამიტომ ჩვენც ცენტრში გვაქვს გახსნილი ქართული ხალხური საკრავების ჯგუფი, ქალბატონი ლუიზა ჩვენთანაც მუშაობს და ანსამბლი. ქალბატონ მანანას თუ ორივედგან არის? არა, ორივედგანა არ წაგვირთმევიან, პირიქით. იქ კულტურის ცენტრში მუშაობს. ხო, ასევე არის ბავშვთა და ახალგაზრდული პროგრამა და ამ პროგრამაში ფსიქოლოგი კოორდინატორად ფსიქოლოგი ჩავსვი და მათთან მუშაობს. პანდემიამ ძალიან გავლენა იქონია თითქმის ყველა ორგანიზაციაზე, მათ შორის რა თქმა უნდა ჩვენ, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ არ შეგვიწყვეტია კურსები, ღია სივრცეში ვატარებდით და სწორედ ამ დროს დაიბადა იდეა ჩვენში, რომ მოდი დაგვეყენებინა ეს საკითხი და აგვეშენებინა ამფითეატრი, გარე სივრცე, რომელსაც გამოიყენებდა არა მარტო კოდის სათემო განათლების ცენტრი, მუსიკალური სკოლა, კულტურის სახლი, ერედვის კულტურის სახლი და თითქმის ამ ჩემმა იდეამ გაამართლა, ავაშენეთ ამფითეატრი და ამფითეატრს არა მარტო ჩვენ ვიყენებთ, თითქმის ზაფხულის პერიოდში ყველა ღონისძიება, აქტივობა მუსიკალური ის ამფითეატრში ტარდება და ეს ერთგვარი უფრო ურთიერთ დაახლოების, ურთიერთ მხარდაჭერის, მეგობრობის და ხელშეწყობა იყო და იქნება ყოველთვის. ასე რომ პირობას ვიტოვებ, უფლებას ვიტოვებ, რომ უბრალოდ უფლებას ვიტოვებ, რომ კვლავაც შევხვდებით ერთმანეთს თქვენი თანამშრომლობის შედეგად. უამრავ წარმატებას გაუზიარებთ ჩემს რადიომსმენელებს და ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ კოდის მუსიკალური სკოლა ემსახურება ისევე როგორც მთლიანად მუნიციპალიტეტის მუსიკალური სკოლები და კოდის სათემო განათლების ცენტრი ემსახურება დიდ სახელმწიფო საქმეს, მომავალი თაობის აღზრდას, ეს ერთი ზრდასრულთა განათლებას და ხელშეწყობას და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ამ ყველაფერი მიღწევის გაშუქება ჩემთვის იქნება უდიდესი პატივი. უდიდესი მადლობა ჩვენთვისაც ნამდვილად დიდი ეკომიგრანტებიც გვყავს ქალბატონ ზეინა. ამასაც გავითვალისწინებ. მაშ ასე მე გთხოვთ რომ რამოდენიმე მუსიკალური ნომერიც შევთავაზოთ ჩვენს რადიომსმენელებს. მადლობა ქალბატონო ზეინა ასეთი კარგი შეხვედრისთვის. რამე თუ ძლიერი ახალგაზრდობა, ძლიერი ქვეყანაა, ძლიერი სახელმწიფოა და რაც ეს ჩვენ ყველას ერთად ჩვენი სურვილია და გვინდა რომ ასე იყოს. და წლებია ამას ემსახურებით შესანიშნავად. დიახ და ჩემი კიდევ არ შემიძლია რომ არ ვთქვა, რომ მიზანი არის ერთი დაბრუნება. ჩვენ აქ ცოდნას, გამოცდილებას, რასაც ჩემს ახლო ჩემს გარშემო მყოფებს, ბავშვებს, ახალგაზრდებს ყოველთვის მაგას ვეუბნები. რაც შეიძლება ბევრი ისწავლეთ, დიდი გამოცდილება მიიღეთ, რომ ჩვენ ძლიერ ერთიანი და ძლიერები უნდა დავბრუნდეთ იმ ჩვენ კურთხეულ მიწაზე, რომ ჩვენს კვლავ ისეთივე მდგომარეობაში ვიყოთ, როგორც აი დღეს აქ ვართ ერთმანეთი, რომ გვიყვარს და ვაკეთებთ სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის კარგ ლამაზ საქმეს. უფალმა გისმინოთ და შეგისრულოთ ეს დიდი ნატვრა. მადლობთ. უნგრული ცეკვა. ასრულებს ხატია კვასტიანი, პედაგოგი რუსუდან ბოიღლიშვილი. პირველი კლასის მოსწავლე ნატალია ოქროპირიძე, პედაგოგი ლელა ბასიშვილი. მე ვარ ლუიზა დუდაევა-ასკილაშვილი, ოსი ეროვნების ქალბატონი. 2008 წლის ომი რო იყო ჩვენთან, მის ჩვენ მთავრობამ წამოგვიყვანა აქეთ და აქ მოვხვდით კოდაზე, თეთრი წყაროს რაიონში. მეგვიღო მთავრობამ და დაგვაბინავა და ამასთან ერთად მე როგორც მუსიკოსი მე მივმართე თეთრ წყაროს და ქალბატონმა მანანამ ბაიდარაშვილმა დამასაქმა, მომიყვანა მუსიკალურში და იმ დღიდან ვმუშაობ. ვზრდი ბავშვებს, ძალიან ბევრი ანსამბლები მყავს. მესამე ანსამბლი უკვე ჯგუფი გავუშვი და რა თქმა უნდა, სადაც მივდივართ და მოვდივართ, ფესტივალებია თუ რამე არის, ყველგან გრან-პრებით და დიპლომებით მოვდივართ. ვმუშაობ, ვემსახურები ჩემ საქართველოს, ჩემს ხალხს და ჩემ სამშობლოს, რა თქმა უნდა, მე მიყვარს ჩემი საქართველო, მიყვარს ჩემი სამშობლო, მე ვარ ოსი ეროვნებისა და მე ჩემი ერიც მიყვარს და ჩემი ქართველი ერიც მიყვარს მე მიყვარს ჩემი სამშობლო. და მე კიდე თუ შევძლი 76 წლისა ვხდები, თუ კიდე შევძლებ, კიდე შემიძლია. ბევრი გავაკეთო, ბევრი ბავშვი გავზარდო და ბევრი სიხარული ვაჩუქო ჩემ სამშობლოს. თოლს წარგვიდგინოთ თქვენი მუსიკალური ნომრები. სიმღერას იმღერებენ თოლიანი მთები..